Chemo gwerteba mozgvari saimeze mdebarets minda Grigol Khantsteli sakhelobis tadzris mdomsakhuri mgdeli Yakob Mujiri mobzandit mama Yakob didi matloba rom gvestumret mama Yakobi bzandeboda Ukrainashi kerzot khalak Odessashi sadat ftitsakhurebashi miigo monatsileoba aseve shekhvda reuls kartvel emigranteps sasulero pirebs da sore dai am temebze gvinda rom visaubrat mama Yakob 6-dan 14 yanvris ჩათვლით ბრძანდებოდით უკრაინაში, როგორც ვიცი, თავდაპირველად საინტერესოა ვისი მოწვევით იყავით და როგორ დაიგეგმა თქვენი ვიზიტი. დილამ მშვიდობისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რაც შეეხება ვიზიტს, ვიზიტი რა თქმა უნდა არ იგეგმებოდა, ეს იყო ბუნებრივი ადამიანური ურთიერთობის ნაყოფი შეიძლება ითქვას. Ერთ-ერთი ქართული ოჯახი, მორწმუნე ოჯახი არის ემიგრაციაში, უკრაინაში, ოდესაში კერძოდ. Bunebrivia, Matsurda, Tsulier, Tsuhorebis, Gagdzeleba, Seve Ucraina și Mozebne, Stazari, dar odată s-a zgaigit strom. Iki otamar me fi sahelo bist azari, gahta, iam azari, smrevli, teli ojah. Ami șem de gukwe mohda adgilo brivc inam zvartan dak aushireba, čemi da misi, mati meșue obit, iam ojahis meșue obit, zalian medziebeli adamianiari, mama sergi adgilo brivc inam zvartan, ma sa interesep da liturgicul tradiția cartului eclesiei, arată cum am dat martma de beli eclesiei, liturgicul zilita de gherzi, ari saertu, iknebe serbeti, rumineti, ucraina, tu sa cartul, tu sa romelime, kuekana magra, cartul liturgicul tradiția și textologiuri, tu tradițiul, nici nu lubit, zalian beuri, grma, tradiția și morcenil. A ierter tirați ma sa interese, da si o romeli, cherubintas, cartul text, rodesat smanesc, haigo. Își o aftoane bolimit omrom rusuli cercovna slavianuri texti uprom ciriari cartultan ședarebi cine ar sobrevi datu irtva iseti arari rogorz cartulși da ai rodesat sma gaigorum cuen romelic kerubim ev saidum lod miwem zgauset samcmi da ar sobis galoba șevci era ot ovlac mina same basis aftoan da iam targmanit zalian beurik itkua konda ratkman da pirveli cueni ასე ვთქვათ, კომუნიკაცია შედგა აი ამ მიმართულებით. Მე პერიოდულად ხდებოდა ჩვენი დაკავშირება ინტერნეტის საშუალებით და რა შემეძლო მას პასუხს ვცემდი აი ამასთან დაკავშირებით და მე გაჩნდა იდეა რომ რა თქმა უნდა ისწავლობს ქართულ ენას, მაგრამ სრულყოფილად ქართული წირვის ჩატარება მოგეხსენებათ რთულია. ამიტომ გაჩნდა ძალიან ღრმად ცოდნას. დიახ, მით უმეტეს ძველ ქართული ენა არის ლიტურგიკული ენა საქართველოში. Ამიტომ გაჩნდა იდეა რომ ქართული წირვა ჩატარებულიყო და აი ამ პერიოდში მოკლედ ესეთი იდეა იყო რომ ჩავსულიყავი და მეწირა ქართულად. Რაც შეეხება მიწვევას, მიწვევა მოხდა მათი ადგილობრივი ეპისკოპოსის სახელით, ეს არის მიტროპოლიტი აგაფანგელი, ანუ თუ ქართულად ვიტყვით აგიოს არის ბერძნულად წმინდა და Angelos are Angelozi, anu Tsminda Angelozi are esei targma, anu kartul targmanshi are Agat Angelozi. Imitor Agios Tsmindani targman targmnili are kartulat. Anu adgilobrivi episkoposi slotsva kurtkhvit momartva gaaketa tsinamzgvarma, es tserili tsarvadgine sapatriarkhoshi da meupe Gerasimes, meupe Shos da ratkmaunda utsmindes es kurtkhvit, momeca droebiti gantebebis tserili, anu droebit rom chavsuliqavi Ukrainashi da 6 ianuarს ჩავფრინდი კიევში. Დიახ, რომ დავა კონკრეტოთ ეპარქია სადაც ბრძანდებოდით, იმყოფება ოდესის ეპარქია. ოდესისა და კიდე ერთ-ერთი ადგილი არის დასახელებული, ხა ზეპირად არ მახსოვს, მაგრამ ვიყავი ოდესაში. დიახ, უკრაინის ეკლესიის დაქვემდებარებაში, ქართული უკრაინის ეკლესია ექვემდებარება მოსკოვისა და რუსეთის სამეფოს. კი, უპირველესად იხსენებენ კირილს, პატრიარქ კირილს, შემდეგ იხსენებენ ჩვენ პატრიარქს, მერე იხსენებენ მთავარეპისკოპოს უნეტარეს ონოფრის და ბოლოს ადგილობრივ ეპისკოპოს აგაფანგელს. Გასაგებია. Აი რომ მოგვიყვეთ ასევე თამარ მეფის სახელობის ტაძრის შესახებ, აი როდის აშენდა საინტერესოა ქართული ტაძარი და მეფე თამარის გუშინ წინ იყო სხვათა შორის თამარობა აღნიშნეთ ჩვენი დიდი მეფის, დიდი მონარქიის და ასევე დიდი წმინდანის სახელობის ტაძარი. დაარსების დღიდან ბევრი დრო არ არის გასული, სხვათა შორის 2 წელი თუ 2 წელიწად ნახევარია რაც ეს სამრევლო არსებობს, მაგრამ Tamar მეფისადმი სიყვარული მათ შორის არის ძალიან განსაკუთრებული, იმიტომ რომ ჩვენ ასევე ოდესაში მოვილოცეთ მიძინების სახელობის მონასტერი, რომელიც არის ზღვის პირას მდებარე ძალიან დიდი ლავრა, შეიძლება ითქვას კი არა, ეს არის ლავრა, არა მარტო მონასტერი, ისტორიული მნიშვნელობის ძალიან ბევრი დიდი ტაძარი არსებობს აი ამ სამონასტრო სივრცეში და მნიშვნელოვანია იმით რომ
patriarhi Pimeni, patriarhi Alexi Pirveli, Isuenebda, aia monasterii, ertertii rezidenția omati, da, aia monasterii, ertert, tower, șesasulel și alakapis, arși, ari gamosahuli, tamar mepis mozaica, aia monasterii, da, am audrola, ertertit azris, șesasulel, tan stoași. Garda imisa rom mari tamar mepis sahelobis azari. Cartuli, ასე ვთქვათ, ქართულ უკრაინული, მონასტერშიც გამოსახული იყო ორგზის თამარ მეფის მოზაიკის ფრესკა. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. Ანუ ამდენად პატივცემენ ქართულ მეფეს. Ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ მამა გაბრიელს ცემენ, ასევე ძალიან მამა გაბრიელის შესახებ იციან აბსოლუტურად ყველაფერი შეიძლება ითქვას, მისი ბიოგრაფია, მისი მოღვაწეობის შესახებ ძალიან უყვარ, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, სამლოცველო არის მის სახელზე აგებული და თავად ამ თამარ მეფის ტაძარში მეორე ხატი, მეორე მთავარი ხატი არის მამა გაბრიელის ხატი, პირველი არის ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აი სამი წმინდანი არის განსაკუთრებით მათ მიერ პატივდებული, სამი ქართველი წმინდანი, ეს არის კირიონ მეორე, რომლის ფრესკაც არის ასევე საკურთხეველში გამოსახული. Da, იქ გავიცანი ოდესის სემინარიის რექტორი მამა სერაფიმე, მისი პროფესია არ ვიცი თუ არ ვუსტები ისტორიკოსი, ამიტომ რომ ძალიან ბევრი ისტორიული ნიუანსი იცოდა და მან მითხრა რომ როდესაც გადასახლებაში იყო წმინდა კირიონ მეორე, აკურთხა რამოდენიმე ტაძარი და ტრაპეზი ოდესაში და სადაც მამა სერაფიმე მსახურობს, იმ ტაძრის ტრაპეზი არის უშუალოდ კირიონ მეორის მიერ ნაკურთხი. Arasa interesos, ხო შორის ეს ალბათ ბევრმა არ იცოდა. Arts mi არ იცოდი გულახდილად ვამბობ და ძალიან დიდი სიყვარული აქვს საქართველოსადმი, ძალიან უნდა თბილისში ჩამოსვლა, საქართველოს მოლოცვა ზოგადად და ძალიან ისეთი ძმური და თბილი ურთიერთობა ჩამოყალიბდა და იყო კიდევაც, მაგრამ ეს შეხვედრიზოს უფრო გამოვლინდა ეს ყოველ. Мама Яков, აი ზუსტად ამ თემასაც დაკავშირებით უნდა გკითხოთ. იგერმება თუ არა, იცით თუ არა უკვე წინასწარ სამომავლოდ ან იდეა უკრაინელი საეკლესიო პირების ჩამოსვლა საქართველოს შე როგორც თქვენ იმყოფებოდით ვიზიტთან სხვადასხვა ქვეყნის საეკლესიო წარმომადგენლების ვიზიტი. Სტუმრობას რა თქმა უნდა აპირებენ, ალბათ უფრო ეს გაზაფხულზე ან ზაფხულში იქნება, თუ იქნება შესაძლებელი. Რა შეეხება აი ამ ურთიერთობებს, საკმაოდ ჩამოყალიბებული ეს ურთიერთობა შეიძლება ითქვას და ანუ შეხვედრის ცოცხალი ურთიერთობის დროს უფრო ბევრი რამ იკვეთება. Რა შეეხება ქართულ ემიგრაციას, ემიგრაციაც საკმაოდ არის დამკვიდრებული და დაფუძნებული კვე ოდესაში. ერთ-ერთი სასიხარულო ფაქტი იყო ის, რომ გენერალურმა კონსულმა, როდესაც ჩვენ შევხვდით ერთმანეთს, ბატონმა თორნიკემ აღნიშნა, რომ იქ არსებობს სამრევლო სკოლა, საკვირაო სკოლა, სადაც ქართველი ბავშვებიც არიან, რა თქმა უნდა, ეს ტაძარში არსებული არის და ასევე ისწავლება ქორეოგრაფია, ქართული ცეკვა, ისწავლება ქართული მუსიკა, სიმღერა და მოხდა ისე, რომ ქართული ჩოხით, ქართული ნაციონალური სამოსით გადაუღეს ქართველ ბავშვებს ფოტოები და გენერალური კონსულის თხოვნით ოდესის მერმა ორი კვირის მანძილზე ოდესის ქალაქის ბილბორდები და ბანერები უფასოდ დაუთმო აი ამ ფოტოებს, ანუ ფაქტიურად ტირაჟირება ხდებოდა ქართული კულტურის ყველა ცენტრალურ ადგილზე, სარეკლამო აფიშაზე იყო ქართველი ბავშვების ფოტოები, როდესაც ისინი შემოსილნი იყვნენ აი ამ ნაციონალური სამოსით და რა თქმა უნდა ეს სასიხარულო, ეს ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს და დადებით და თვილ ურთიერთობაზე მიგვანიშნებს. Რა თქმა უნდა, ოდესაში ბევრი ქართველი ცხოვრობს და მე ვიცი რომ მქონდა შესაძლებლობა მათთან შეხვედრის. Საინტერესოა, რაზე ისაუბრეთ და რა არის თქვათ მათთვის ესეთი ძირითადად შეიძლება იყოს პრობლემა თუ რა გაგიზიარა ეს ამ ადამიანებმა, საინტერესო არის. მათი გულის ტკივილით შეიძლება. Იცით, ოდესა არის ზოგადად მილიონიანი ქალაქი, პროცენტული რაოდენობა რამდენი არის ქართველი ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ჩვენი პირველი შეხვედრა მოხდა შობის ღამისთევის წირვაზე. ღამისთევის შემდეგ იყო მცირე ტრაპეზი, მაგრამ იქ ასე ვთქვათ, ყველას გაცნობა ვერ მოვასწარ, იმიტომ რომ დიდხანს ვერ გავჩერდი, მაგრამ ასევე შობას მეორე, როდესაც გათენდა უკვე, მე შევიკრიბეთ და ფაქტიურად სადაც ქართული ემიგრაცია არსებობს, იქ არის პატარა საქართველო ყველგან. Da, საოცარი არის ის, რომ არავის არ უთქვავს არანაირ პრობლემაზე არ გვისაუბრია. Ჩვენ იქ იყო შეხვედრა ქართული სუფრა იყო, შეხვედრა იყო ქართული და არანაირი ასე ვთქვათ ჩივილი და გულის ტკივილი არავის არ უთქვია, იქ იყო ხიარულება, სიხარული, ქართული სადგეგრძელოები და ლხინი.
Arăvii sara pere problema zi aru sau prea, esari sau sa. Asta mă mati meore ger șefă. Cui cură bărmem goni, cartuali emigrante bie, așa albăt odesa și cita, ce mă mati italian didi și mă uit mă uit mă uit mă uit. Da, tu ară da mere năxau în ceanat, ești tu e xam, suta suver gui cură bă. Da, meore șefă dra mohta mati, cuiras, meore gerat zi o cartuali ciru a gheulina, cuiris ciru a ze. Da, ai arcert adamians, tau isit kivili și sahepi ca rutkui. Internet ca harem cu liere biarian, și ele bait cu asta. Ase, nici nelovani, ai srom, cu iris, iru și șem, de ce în mogo sa sa șoale barom, ucrainil sam rolo sa ce hoed rodit, sa cu irau scolist ros, da, cu iris, iru radgan, agauline, medac, inam zgoari, iho, mitsueuli, adgilobri episcopostan, m-am întrebat rom, mati tradiții stă în Ahmad, ciroaze, ziare bistin, cu el am bobs, siri axare, basta, mati axare pe bismivire. Da, moclet, zalia niseti, riada, gahsnili, urtier, tobai, o mati în hridan, nimic om rom, ahal mosul, sasul europirtan, pirda pe axare bistkma, dulia, arida, si o mati în hridan, erdgori, în doba, da, didi, pati, visem, rodesat, me, ce am baram, telma, sam rom, și el, bait, cos. Axare, așa rom zălian, tvili da, axlaurtier tobai, o urm chriva de sicneba da ucrainili, așa tu cat mreulis eurabitu mi tu metes cartul. Da, mama e copa, Krista șobis dide bult greșește auzem o gitia tikra, da, acutis pisa chura bisa aglena, gamis tevit chat are tregut sau bisas. Tu cuit, ai mai înțeles tabis de lebe, bici de uprov tla dramogui, cuit, ai detale bi nuanse bi, rad aribești dat cu es mexere bași. Pirveli, ucrainis, colșem tu așa, odesa și asiari, ucrainis, eclesis, tradiția și gamis te iusa hure barari. Ez gaucuir, dar ți-i luat ardeba matan dilit. I coriți i luat chat arda. Da, ce în velodebo ditrom, gamiste oaze, mă uidă cartueli emigrante bi, magram, mohta sa pirispirut, hoela mă uidă, ik mă uidă ucrainele, bi, stilit, stilit siroaze, și ele bait cu asta, mă uidam sirena țeli, holdam holod im, asak oanim, reulis eurobisam, inz gamit ce verșe zlo moslo. Anu, akaca arna iri gamit nu lubar opila, isini, ti sa hulebis drosaz, cartulat galobdnen, ucrainele, tiah. Să interesezi, să ai de nu a icari, să da, ისინი დიდიხნით ადრე ემზადებოდნენ ამისათვის, აი ამ სახურებისთვის, მათ იცოდნენ რომ ოდესმე ქართული წირვა ჩატარდებოდა და გარდა იმისა რომ სანამ ჩავიდოდი ისინი ქართულადაც გალობენ, ასე ანუ რაღაც მონაკვეთები არის, როდესაც ისინი მაინც რუსულ მსახურებაზეც უკრაინულ ენაზე აღვლენილ წირვის დროს ქართულად გალობენ. ეს იყო ძალიან დიდი პატივისცემის გამოხატულება, ასევე შობის შემდგომ დღეებში იყო Mitropolit Agafangelis, ori arhidiaconi, romelsat, zalian ca sa utrebuli hmauk, sa asavem gherian, care da imisarom sa sul europire biharian, da mat igalob imgheres, mraual jamieri, cartulad, da asavem isminda ogmerto, isversia, romelis patriarh supors. Aserom, zalian, kako i rebuli davci, amit, detalura dician, mama Gabrielis schoreba, patriarchis, asavem tukat gemoneba, romelis agalobeli ukoars, da, ai am colaprit zalian didi pativis sema gamuaulines, da, zalian didi pativis mia gebedna, zalian didi pativis sema gamuhatamen, ce ni patriarchisat. Anu, huart, sakartuza, sakartuza, klesia, da, misi, sajat krobeli. Ratkmaun. Mreulis tam odide bulevarul Gori Kopira, da, tkvens mi marta, ratkmaun, da, ce ni vici tu, Daniel, da, kartuza, da, tkvens tam odide bulevarul Romat, uquart, ertmaet, da, ce ni uquart, ertmaet, Gori, om reulis, sușul, da, tam odide bulevarul. Reulis, da, mă kidebuleba, ce-mi tu ispira data, eu gursa solior, pirisa tu is, merat, cum am da, erisa da, mianicu, avi, axareba sa tu abareb dida, vinc axareba sa abareb, scola, icisrom, upromatis, comportuliari, irad muzgoartan, axareba sa abareba, ucoenovan. Adamiantan, schiere unde bise Adamiantan, gushin masul Adamiantan. Axare bicebare baduili arare. Dar odată să-ți mătelei samreulu, am masac. Etev se sari zalian didin dobis gamuhatuleba. Te gardami sa, aiam liturgicul ierto bishem deg. Iko rogorsuca tui samreulu scola. Anu sacuira o scola. Sadat cei un brul durtierto bisașuleba moguetsa.
Ica ძალიან დიდი სიყვარული გამოავლინეს და რა თქმა უნდა ნდობა და ეს ძალიან დიდი იყო. Მერე იყო ტრაპეზი რა თქმა უნდა ასევე სამრელო სკოლის შემდეგ იქაც ძალიან დიდი სიყვარული. Ქართულის უფრა იყო ტრაპეზე თუ? სადაც კი ჩვენ მივედით სამზარეულოს გულის. ყველგან იყო ქართული ტრაპეზი, ქართულის უფრა, იმიტომ რომ მათაც ძალიან უყვართ რა თქმა უნდა ქართული ღვინო და ქართული სამზარეულო. Da, მათ თავადვე თქვეს, რომ ქართული სამზარეულო უფრო მდიდარია ვიდრე უკრაინული ტრადიციული სამზარეულო, ამიტომ ჩვენ ვაბჯობინებთ, რომ გაგიმასპინძლეთ ქართველებს ქართულად. Мама Якоб, აი თბილისის ტაძრებში თუ შევალთ, აი წირვის დროს, ან თუნდაც საქართველოს ნებისმიერ შეიძლება ითქვას კუთხეში, ჩვენ ხედავთ, რომ ახალგაზრდები დგანან წირვაზე. თბილისის ტაძრებში განსაკუთრებით, აი ნამდვილად სავსეა ხოლმე ახალგაზრდებით, ვინც დადის წირვაზე, ეს იცის. Საინტერესოა უკრაინაში ამ ხრივ როგორ არის საქმე და ოდესაში ახალგაზრდები თუ ესწრებიან წირვას. Სამწუხარო დასე არ არის, მე ვერ ვიტყვი რომ ახალგაზრდები არ არიან მრევლის წევრები, მაგრამ ძირითადი ბირთვი მაინც არის საპენსიო ასაკის მქონე ადამიანები და თუ არის ახალგაზრდა, აი ასე ვთქვათ, ლიტურგიკულად დაკავშირებულები არიან, ან მაგალითად ნათეა, ან უსტიქაროსანი, ან მგალობელია, ან იშვიათ შემთხვევაში არიან, მაგრამ იმ რაოდენობის, როგორც საქართველოში არ არიან. Ти ха мхрим ჩვენი ქვეყანა ნამდვილად გამონაკლისი არის. გამონაკლისია და აი ეს ამას მოწმობს ხა. კი, აი ეს ლიტურგიკული სიმდიდრე, ქართული ლიტურგიკული ტექსტების უფრო მრავალნიშნულოვნება, ტრადიციული მრავალნიშნულოვნება არის აღიარებული მათი მხრიდან და აი ამ ლიტურგიკულ ცხოვრებას და პატრიარქის მოღვაწეობას უკავშირებენ იმას, რომ ჩვენთან უფრო ბევრი ადამიანი ამას თავადვე აღიარებენ და ამბობენ, რომ ჩვენ ბევრი უნდა ვისწავლოთ. რა თქმა უნდა, ამას იმდაბლით ამბობენ, მაგრამ მათ ძალიან ბევრი რამ ისწავლა სურთ ჩვენგან. დიახ. თვითონ ოდესის, ქალაქ ოდესის სიწმინდეებზე რომ გვესაუბროთ, თქვენ დასაწყისში კი აღნიშნეთ რამდენიმე ტაძარი, რომელიც მოილოცეთ, აი უფრო ვრცლად ამ კუთხით რომ გვესაუბროთ. ერთ-ერთი, ნუ ცნობილი წმინდა მამა, რომელიც ოდესაში მოღვაწეობდა, ეს არის კუკშა ოდესელი, მისი წმინდა ნაწილები არის აღნიშნულ მონასტერში, მიძინების მონასტერში, ჩვენ მოგვესა საშუალება რომ მოგველოცა და მივახლებოდით მას. ასევე ამ მონასტერში არის ძალიან ბევრი ლუსკუმა, სადაც ძალიან ბევრი წმინდანი არის და ბევრი წმინდა ნაწილი არის დასვენებული, მათ შორის მოციქულებისაც და ძალიან ბევრი წმინდა მამის და ერთ-ერთი გამორჩეული მოღვაწე, როგორც მაგალითად საქართველოში და თბილისში მამა გაბრიელი, ასევე მათთვის იყო კუკშა ოდესელი და მის წმინდა ნაწილებს ჩვენ მივიახლეთ, როგორც უკვე ვთქვით. აი მამა გაბრიელი თქვენ ახსენეთ უკვე საუბრისას და აღნიშნეთ, რომ განსაკუთრებული პატივისცემა და სიყვარული არის მამა გაბრიელის მიმართ. ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ მაინც ითვლება, რომ თანამედროვე წმინდანი, ანუ ისტორიულად ახლოს იყო ჩვენთან. აი რაც შეეხება თამარ მეფისადმი პატივისცემას, აი ეს რითი აიხსნება ვთქვათ და სიყვარული მათი მხრიდან, თქვენ როგორ ფიქრობთ? ისინი ძალიან დიდ პატივს მიაგებენ ქართულ ისტორიას, ქართულ კულტურას და მათთვის არის ბოლომდე გამოუთქმელი აი ამ ისტორიული სიდიადის მნიშვნელოვნება, როდესაც ქალი გახდა არა დედოფალი, არამედ მეფე. მათ ეს ძალიან კარგად იციან, ამის ისტორიული მნიშვნელოვნება და ამიტომ მათთვის სამაგალითოა ეს და ოდითგანვე, როგორც უკვე ვთქვით, მე არ ვიცი ზუსტი თარიღი იმ მონასტრის დაარსებისა, მაგრამ ის ძალიან დიდი და ისტორიული ლავრა არის, სადაც ორი ფრესკა ვნახე, მოზაიკით შესრულებული ორი ფრესკა და მნიშვნელოვანია ის, რომ როგორც უკვე ვთქვით, ეს სამრევლო არის ორი წლის უკან დაარსებული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გეოგრაფიული ადგილმდებარეობა. ძივიატი ფანტანი, ესე ქვია ამ ადგილს. მეცხრე ფანტანი. დიახ, ერთ-ერთი ცენტრალური ადგილია ოდესის, მაგრამ ამ ტაძრის გვერდით უკან, ნუ შეიძლება თქვას გვერდით არის ასევე მეჩეთი, აი როგორც მეიდანზია ტაძარი და მეჩეთი გვერდიგვერდ და უპირველეს ყოვლისა ჯერ იყო აშენებული მეჩეთი და მიმდებარე ტერიტორიაც მისი იყო და ჩვენმა მუსულმანმა ძმებმა ეს ადგილი დათმეს, როდესაც გაიგეს რომ ქართული ტაძარი უნდა აშენებულიყო და მე არ ვიკვირს რომ თამარ მეფის ტაძარი აშენდა იქ და თამარ მეფის სახელობისა მასში, როდესაც იმ ლავრაში ორი ფრესკა იყო უკვე გამოსახული თამარ მეფის გამოსახულებით. დიახ, თვითონ ქალაქზე რას გვეტყვით? აი ტურისტისთვის, ასევე მომოწველისთვის რამდენად საინტერესო ქალაქი არის? მე არ ვარ მაგალითად ნაყოფი. ძალიან ისტორიული ქალაქი არის ბევრი მნიშვნელობით. ერთ-ერთი გადამწყვეტი ბრძოლა
მოხდა იქ მეორე მსოფლიო ომის დროს. Მნიშვნელოვანია მისი პორტი, მისი არქიტექტურა. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ესეც არ ვიცოდი, უნდა რომ ოდესის ოპერის დირექტორი იყო აკაკი წერეთლის შვილი. Უი, რას წანებთ? დიახ. მართლა პირველად გავიგე. Და ძალიან ბევრი რამ აკავშირებს ისტორიულად ქართველებს და უკრაინელებს კონკრეტულად აი ამ ქალაქის მაცხოვრებლებს. დიახ. სასულიერო პირებთანაც ჰქონდათ შეხვედრები და აი რაიმე საინტერესო დეტალი ვთქვათ, რისი მოყოლათ შეგიძლიათ? Ითხოვენ ერთ რამეს, ყველა სასულიერო პირი ითხოვდა განსაკუთრებით აღნიშნული სამრევლო, რომ იქნებ მცირეოდენი ნაწილი მამა გაბრიელის გადაეცეთ მათ, იმიტომ რომ მათ ძალიან უყვართ ქართველი წმინდანები, მე მოვილოცე 100,000 წმინდა, უფრო სწორად 6,000 გარეჯელი წმინდა ბერის ნაწილიც კი აქვთ მათ, ეს მიტროპოლიტისგან გადაეცა ამ სამრევლოს, ქართულ-უკრაინულ სამრევლოს და ძალიან ბევრი წმინდა ნაწილი აქვთ მათ, მათ შორის ასევე როგორც უკვე აღნიშნეთ 6,000 გარეჯელი ბერის და ითხოვდნენ რომ მამა გაბრიელის წმინდა ნაწილიც გადაეცეთ თუ ამის საშუალება მიეცემა ძალიან ბედნიერები იქნება. Ამასთან დაკავშირებით საპატრიარქოში თუ ქონდათ საუბარი? საპატრიარქოში ჯერ არ ქონია ამასთან დაკავშირებით ჩვენ შეხვედრა და საუბარი, მაგრამ რა თქმა უნდა აი ამ თხოვნას გადავცემთ. დიახ. აი საუბრის ბოლოს ჩვენ მივდივართ და ისევ ემიგრანტების თემას რომ შევეხოთ. დიახ. თუ ქონდათ სურვილი ემიგრანტებს ასე რომ თქვათ საქართველოში დაბრუნების, თუ ისაუბრეთ ამ თემასთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, ყველა ქართველი ამას აპირებს და ამაზე მეტყველებს ის, რომ ისინი ფაქტიურად საქართველოში ზრდიან თავიან შვილებს და შვილიშვილებს იმის გამო, რომ ადვილა დაბრუნდნენ საქართველოში. Და საქართველოში დაბრუნებისათვის ამზადებენ ქართული ფოლკლორით, ქართული ქორეოგრაფი და რა თქმა უნდა ქართულ-უკრაინულ სამრევლოში აღზრდით. Და ენა რა თქმა უნდა შენარჩუნებული აქვს, ქართულად მეტყველებენ. Ძალიან დიდი მადლობა მამა იაკობ ჩვენთან მოგზანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მხოლოდ ოდესაში ბრძანდებოდით, ხომ? Კიდე ესეც რომ დავაზუსტოთ. დიახ. წარმატებებს გისურვებთ. კიევში ჩავფრინდი, მაგრამ იმ დღესვე ჩავედი ოდესაში. Დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და შევახსენებ მაყურებელს, რომ მამა იაკობი 6 და 14 იანვრის ჩათვლით გრძანდებოდა უკრაინაში, კერძოდ ქალაქ ოდესაში, სადაც ღვთისმსახურებაში მიიღო შობის დღესასწაულზე მონაწილეობა, აღავლინა საღვთო ლიტურგია, ასევე შეხვდა ქართველ ემიგრანტებს, სასულიერო პირებს და სწორედ ამ თემებზე ვსაუბრობდით. მღვდელი იაკობ მუჯირი, საირმეზე მდებარე გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.